მე როგორც მანქანის საწყობაში მრავალჭირ ვარ გამოვლილი ადამიანი დღეს მოგცემთ ერთ რჩევას, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, თუ აკეთებთ მანქანას, პროექტი გაქვთ, ან გავიცი რაც კიდე დარქვთ. კარგად მომისმინეთ. არასოდეს არ თქვათ ეს სიტყვები და თქვენი პირიდან არ ამოვიდეს ამ სიტყვათა წყობა, სადაც ამბობთ, რომ აი მორჩა ყველა ხარჯი დავასრულე, გავედი ბოლოში და ჩემი ტანჯვა დამთავრდაო. იმიტომ რომ აი როგორც კი ამას იტყვით, მაშინვე უკან დაგიტრიალდებათ ეს ყველაფერი და როგორც კი მე ეგ ვთქვი, რომ აი всё, ეს ნაწილები ვიყიდე და მორჩა რაღა დარჩა, გავედი თითქმის ბოლოში თქო, მაგის შემდეგ კიდევ რამდენი წვრილმანი გამოვხდა და კიდევ რამდენი 1000 ლარი დაიხარჯა, უკვე ვეღარ ვითვლი, შეიძლება 1000-ს არის უკვე გაცდენილი. ამიტომ იყავით ჩუმად, თქვენთვის გიხაროდეთ, არ თქვათ, არ გაუშვათ სამყაროში, არ გააგონოთ, რომ თქვენ ვითომ დაისვენეთ და კარგად ხართ, იმიტომ რომ როგორც კი მაგას იტყვით, აი ყველაფერი ესე დატრიალდება უკუღმა. როგორც ჩემ შემთხვევაში მოხდა. ძირითად საკითხებს რომ მორჩებით, რო იყიდით ყველაფერს და ძირითად რაღაცებს გააკეთებთ, იმის იქით იმდენი წვრილმანი არის კიდევ. ძალიან წვრილმანები, მაგრამ იმდენი რომ საერთო ჯამში შეიძლება აი იმ თავარ პრობლემას უდრიდეს. არ აჭარბებდეს კიდევაც. მომავალში მადლობას მეტყვით. გაითვალისწინეთ ეს რჩევა აუცილებლად.